Opa, jetzt mag das aber gewöhnt, was für mich ist. Gott, was da ist, hallo, Video. Was hat das Titke mich sam mutzele, wo das egal war? Ich weiß, ich weiß, hat mal so teil, im Prinzip, sie. Hallo, hallo, ja, das ist die Sitte. Ich hab mir schon die Squad mokkeli. Otkum da, das ist so, da, tschau. Da, otkum da, die mal, ich jetzt, lüber. Nur, hat's ja, ganachli, bei Jerge, Bolum, die Ära, gamusul, bagam, ganachli, gamusul, ihr seid so, jamschi, der Shop, sie zu schewalt, da, in der Haut haben wir, ninja, kosak. Magram ukurts khdebi testis ambavi ar gvak ra rogorc browserში შეგიძლიათ წინეს არ გამოსადო სკინი რო შეხვიდე ნახო როგორი იქნება თამაში რაღაცები ეგეთი თემა სამწუხაროდ აქ არ არის რავი ასად არაფერი მარტო ყიდვა ჩანს მეტი არაფერი ასოც უყურებ ეგარია კარგი მოდი გადავსკროლოთ ფრი გვაქვს აქ სამი ძალი სამი ბები გვაქვს თუ დადოენტებ საპირო სკოლბასტერში დარჩ სულ რაღაც 9 დღე 9 დღეში ეს კოდი აღარ იარსებებს მომავალში იქნება ოდესმე თუ არა ეგეც არის მაგრამ მოკეთ 29-მდე შეგიძლიათ გამოიყენოთ კოდი უნუბი და ფარი დამჭიროთ მე კრიეტორს ესეთი ამბავია support creator კოდი უნუბი თუ epic games-ზე ყიდულობთ რამის ან fortnite-ში და epic games-ს ან თამაშთ ყიდულობთ ან ნებისმიერ epic games-ის თამაშებში რამის თუ ყიდულობთ და Fortnite-ში კოდი არის gamer-ი შეგიძლიათ ეგეც გამოიყენოთ. აი Squadbuster-ში ხო ნუბია. Fortnite-ში და Epic Games-ში gamer-ია. აი ესეთი ამბები გვაქვს. gamer-ი ასევე Discord-ს ქვია, შემოდით, ბევრი სიახლეები გვაქვს Discord-ზე. მაგებს მე უფრო დეტალურად სხვა ვიდეოებში მოგიყვებით, ხო? ნახეთ, ხედავთ თქვენ თვითონაც აქ B, B speed-ის შემდეგ გადაყვანა შემიძლია, ამიტომ მოდი ვიყიდოთ 10000-ად. B გავხსენი. აი ესე თქო ჯერ არ მითამაშია, პემი გავხსენი, პემის ყიდვა შემიძლია, მაგრამ პემზე გონი არ მჭირდება ყიდვა, მაგრამ შევომოწმე. მოკი პემის გავხსენი, ბი გავხსენი, გორი სიახლე მაქვს აკაუნტზე. მოდი სკვატში შევიდეთ. ხო, აი პემის გადაყვანა შემიძლია, კარგია რომ ავიყიდე. ბი გადავიყვანოთ. კლასიკ ვერსიაზე პირაპი არ მითამაშია, პირაპი კლასიკ ვერსიაზე გადავდივარ. ან ბი რაც გავხსენი, იმის მერე არ შემხვედრია რა, ერთი ხელი ვითამაშე იმის მერე პრინციპში და ბი არ შემხვედრია. ესე იგი, რა შევიდა ჩვენ ბის? გეთე ხო მოკლედ ტერიტორიაზე რაღაცა ფუტკრები რო არის იქ უნდა მივიდეთ და მაგ ფუტკრის აყვანა შეგვიძლია და ეს წერაზე დარბის როგორ ჩანს და მეორე არის კიდევ ერთი ორი ფუტკარი შეგვიძლია ყავდეს რაღაც ეგეთი თემა არის ხო კიდევ საინტერესო ის არის რომ ტრეიდერზე ახლა გავიაზრე ასმი კეთებს ეს კლასიკ ვერსია ანუ როცა ჯემებს პირველ აღებას როცა გავაკეთებ 15 კოინს ვაგროვებ და ჯემებს ამიღებ მაგის მერე პირდაპირ 3 კოინით იწყებს შევსებას ანუ უკვე პირველი შევსების ერთო შეავსებ მეურეზე უკვე ჭირდება 12 კოინის აგროვება მაგის მერე კიდევ თორსდება ისე 15 მინდა და მოკეთ ასე თუ ისე უფრო მარტივად აგროვებს კოინებს კლასიკ ვერსია რა კაი პემზე ნახოთ პემი ესეთ ვიღაც ყავს ჯერჯერობით პემი რა შევა ჩესტს რო ხსნი იმ მომენტში აგდებს სიცოცხლის მომატებას, ამიტომაც ბოლო მომენტში იქ ჯობია იდგე, სადაც ჩესტი იხსნება და პირდაპირ სიცოცხლეს იგდება და თან გარშემო ბრძოლები მიდის. კაი, კლასიკზე გადავიყავით პემი და 60-დანაც უახლოვდებით ან 60 აგით. აჰა, და ჰილ სტეიშენ ენემის ჰილ. ოპო, ანუ რო გაფუჭდება ესა თუ დაგვინგრევენ ამას, პირდაპირ ჰილოს უცებ. რაღაც ეგეთი ამბავია, რა უცებ. გაფუჭები და ეხლი პროცესიტებ. კაი. იგი საინტერესო არის, ისევ და ისევ პოზიცია ჯობია, ანუ ვიდგეთ იმასთან, ნუ ესენი გადავიყვანოთ უბრალოდ აქ არაფერია. ხუთთან გომა ჯობია, ნუ. გობლინი არის, გობლინის კლასიკი თუ გაშვენით არის, მაგრამ ნუ საინტერესო ის არის, რომ როცა ფიუჟენი ხდება, უფრო ის კიდევზევიდან 15 კოინს გვაძლევს. მოკეთ გობლინის დაფიუზება და თან რო ის ყავდეს, ოახის დავინახეთ, აი. მაგრამ ვერ ვიჩეთ, იმიტომ რომ არა გვაქვს იგი თემბავი და ტესტი შეგვიძლია. კაი, წავიდე გავხსენით. ბოოზე მოგვიმატა, ხო შეგვიძლია გადაყვანა. არა. ჯეჯები არ გვაქვს ემბავი. კაი, ბოს თემა ვიცით. ბუკი გავხსნათ. ეგ არის, შო, პირდაპირ გადავედი. კაია რომ ვივიყიდე, ეგ დამიხარო, პირდაპირ გადამიყვანე ხო 60 და ვეღარ გამოვდივარ. ოუ, ვოუ, აი რატო ვერ გამოდივარ? ანიმაცია იყოს ანახანი. ვი New World. ახალი სამყარო გავხსენით. ახალი სამყარო. Fighting. ესეთი Heavy, Heavy, ესეთი პერსონაჟი, პენი და ტანკი. აი ესეთი სამი ახალი პერსონაჟი დაგვემატა, მაგრამ ნუ აკაუნტი არ მაქვს ჯერ მაგათი დაგიდება შემეძლება ყუთებიდან, ეგ ფუნქცია გაიხსნა. და მაგრამ აჰა, Heavy გარანტირებული 63-ზე გვექნება. რაც კაი თემა პრინციპში. Rage chest-ი და თელიამბე, ნუ heavy song-ზე გარანტირებულად მეტი გარანტირებული არაფერი არ გველოდება და მე უკვე 90 იქნება.
გასული და წავათასები, ან კიდე ახალი დაემატება, მე ეგეც არ ვიცი ჯერ როგორი მუშაობს. შოპში კიდე ფრი მაქვს რაღაცა მიწერს. ახალი შოპი დაレსარტა. და ძალიან კაი. შენი იდეა მე ხარ შემილია. ოპაც. ოპა, მოიცა, რისთვის მინდა? კლასიკს გავხსნი? თუ კლასიკს, გონი კლასიკს ხსნი, ხო რაღაც ეგ მინიშნება იყო თითქოს მან სად არის? Barbary King. ოო. აუ, ისედაც ერთი ცალი მჭირდება. არ ვაპირებ მაგის ხდეს, იმიტომ რომ ერთი, არა, ერთი არა. 11 მჭირდება. აა, არ ვიცი. მოდი ჩადოთ რა ესე. 30000 ძალიან ძვირია მგონი და არ ღირს თითქოს. რას მომცემსო? ოი, კოლტი გადავიყვანოთ. რას მომცემს ეგ Barbary King? რა შეუძლია კლასიკს? აა, ესეთი ხდება. Studio not ethic. А, როცა დგას სიცხლის იმატებს. პროფესიონალი. კაი, დიდი რაფერი პრინციპში, თან ეპიკი ძალიან ხშირი ცალარი და მგონი არ ღირს მაგაში 30000-ის გადახდა. და პირველი ახალი მაპი უკვე ჩემთვის პირველ თამაშებ ხან მაპზე. ეს რა არის? ტანკები. ოუ, შემი. ოუ, მეგა შელის ამბავია, მეგა მაპია. ეს რა არის? აუ, რა მაგარი რაღაცები, კაია. ახალი გარემოში ვარ საერთოდ. აი მოსაბეზრებელი გახდა უკვე ის ერთი იგივე იყო. ოპ, კოინები გვაქვს. გავხსენით. ეს რა იყო? ვინ იყო? გრეგია ვიღოთ. მაგრამ იმანაც გრეგია იყო. ოპ, მე მინდა ის. აი ჰილერი წავიღოთ. აუ, რა ყველგან არიან რა. ჩემს დიდი გუნდი ყავს, ხო აშკარად ხა იმას. პემია ვიღოთ. და აგდო ჰილი როგორც ხედავ. ნაიქვი რა ყუთსა და საიქვი აგდებს. ა მოიცა იმტრევა ეხა ის ავტომატურად, აბა. და იმტორ დაიხილა, ჰა, შეო. ეგარი. როგორც გითხეს ეგრია. მოდი რიროლი გქნათ და იქნებ, აჰა, შეო, გრეგი დაგვიგდო. კარგად მოიქცი რიროლი როქენი 15 რიროლის გაკეთების შესაძლებლობა მაქვს და რატომაც არ უნდა გავაკეთოთ უბრალოდ. უნდა გავაკეთოთ, აბა, რა უნდა გქნათ. მოდი შეა გქნათ free key გავმოვიყენოთ 16 წელი ვარ. გამოვიყენოთ. აჰა, fusion-ი გვაქვს აქ უკვე. ვაიმე, ვაიმე, ძლიერია, ძლიერია. აუ, ფემის ჰილინგი, ორი ჰილერი მყავს, ეხლა გავიაზრე, რომ გუნჩი ორი ჰილერი მყავს. კაი, წავედით აქედან, თორე აქ ვერაფერს ვერ შევი. ეს ვინ არის, ძაუ, ადიკი. ოპა, ამოდი აქეთ. ფული მჭირდება. ო, აი ხე. ხე, თუ არის ფულიც არის ჩათვალე. ფიუჟინ გრეგიოც ეყოს. წავედით. ის რა, ვიღაცა არის. პემი დავდგეთ, მოხსნენით ძალიან მარტივად. აუ, ახალი ვიღაცები რო არიან, ძალიან მაგარია რა. ძალიან შეიძლება ისული ამბავე. ის დავაგდით. ოპა. ოპა! შეგვიძლია. და ვიზაოთ. მიდი. ოხ, ეგრეთი დარჩა. მიდი, მიდი, მიდი. აუ, რაღაც უპიტურებები და მისვა. მიდი, მიდი, მიდი. უნდა გავაჩეროთ ეს. მიდი. თორი, დიდი გაუნადგუროთ. დიდს თუ გაუნადგურებთ, ყველაფერს ვიზაოთ. დიდი გაუნადგუროთ, ეგ არის. შეიძლება მასეს მოხსნით? ვერაფერს აღარ დაიხმარებს. ეგ არის. მოკლედ, გადახლების მერე მოხდა კიდევ ესეთი რაღაცა, აი თუ დაკვირდებით, როცა ვიღაცას ებძვი, აი ყვითლდება რა იმ მომენტზე და აი ძალიან კაი რამეა, რომ მიმარტივეს. ეს თვითფრინავია თუ რა ხდება? ხალხი ჩამოსხო. აი რო თავდეს ხმა. შემი კაი. აუ ფიუჟენ პემი ნახეთ რა გიჟობა ამ ხილა ზონას ქმნის. უფრო დიდ ზონას აჩენს დასახითს რა. ძალიან გიჟობა რამეა. ოპა, კარგი, კარგი ბძოლები კი ჩავატარეთ, მაგრამ აი გრეგს ვერ ვიყენებ რა, თითქოს გრეგს, გერგის გამოყენება არ ხდება ჩემგან. ოქ, რა ხდება? ძლიერია, ძლიერია. ოა, ჰილი, ჰილი, ჰილს გავხსნით ახლა. ნებისმიერი, ნებისმიერი. კაი, პემი იყოს. კიდე ჰილი, კიდე ჰილი გვინდა. ოო, პემი მაგარ დაგვეხმა. აუ, პემი მომიკლეს და პატარა პემზე განმოვედით. ეს რა არის, ძმა? ასაკეთე ბიჭი ხარ? ვიგახსენით? მაგრამ არ არის ხო ისინი? ფუტკრები არ არის. რაზე ფის გახსნას? ფის გარეში. ის რა არის? აა, ტანკი გინდა. აუ, აქ ფის ტერიტორია საერთოდ არ არის. ფიზე არაფერი არ ხდება. ის ტანკი რაღაცა გინდა, რომ ეგეთები გავხსნათ ხოლმე. აუ, 90-იანი ხარ, აშიკ ჭირდება ჩემთან ძო. აქ გინდა ეს. ოპა. მიგა. შეუშინე. კაი, ჯერჯერობით ტოპ ქუჩი გავდივართ და მგონი ტოპ ქუჩი მომიწევს დარჩენა რა. ეგრე მიდის თითქოს საქმეები. აი, კი ავიღეთ.
რაღაცენით ვერავის რაფას უშები. მგონი სუ 5 მოთამაში, იმიტომ რომ საერთოდ თითქოს არანაირი ჯემები არ მაქვს. ძალიან ცოტა ჯემი მაქვს რა. აი ორი ჰილერი რო წავიყვანე მაგის ბრალის. ორი ჰილერი რაში მინდოდა, უბრალოდ ვერ გავიაზრე მაგას ვაკეთებ. ის საერთოდ აღარ უნდა წავიყვანე ეს პატარა ჰილერი ვარი. ან ჰილერს თუ ვიყვან მარტო პემი და პრინციპში ეგეც ხუთის ტერიტორიაზე. ხუთის გარეშე ვარ ფილოს პემი, თითქოს არ ხილოს საერთოდ. ანუ თუ ის ზონა ადგას არ ხილოს, ეს უბრალოდ ის ის ეგ უბრალოდ ის ის პრინციპში უბრალოდ. მე ვიცით და ვიწყოთ მოდი ეს ამბავი შენიერ დასწის იქნება. ო ფერმა აქვე აია შენიერი ადგილი რა იდეალური იმას ვიჩი ამოვიდა იმის დაწყება შემი დაწყება ბეროჩი ეს რა არის ზონა დაამალევისება ო პინდომი ზონის შევსება დაიწყო რაღაც ეგეთი მოუდი აშკარავთო ჩქარაივისება ზონა ეს გინდა ой მე მებძოლი მჭიდება თორე გამანადგურეს პრიმო მოდი აბა ეხა ხა აღარ მიმჭი ხო? კარგად წიწილა. აუ ექშენი. ის რამისროლა. ოპა, кайია რო. არის კოჩეთან შეძლებს. მიდი, პრიმბო. ეგ არის. აი ეგრე შენუბო შენ პრიმბო ნახე. აი ხა შეიძლება მოკვდეს პრიმბო. გადავშით. აუ რა ხდება ჩემ. აქედან ვინ დამადგა საერთოდ? ვა. მაგრა გადავში. ფული არ არის? აუ ერთი კოინი მაკადება ისინი ამდენი არიან აქ. აუ ხსინათ. რა ხდება ეს რა უბედურება მაპი არის. ზა ყველაფერი ძალიან სრულდება. მოდი ისე პრიმო წავიღოთ, ბევრი სიცხლე გჭირდება რა. სიცხლე გჭირდება მაგერად. მოდი უფასო ქეი გამოვიყენოთ. ე, რა შემი, უფასო მინდა. პრიმო წავიღოთ ისევ. აი ეგრე. სიცხლე გჭირდება ბლომად. ეს მოხსნათ, кайია ფერმა. მე 4 ადგილი გვაქვს. დეხა უფრო მაღალზეს გადავალთ. აი ამ ფულით. ოპა, кайია. მე 3-ზე ვართ. 12-იანია ვიღაცა დაბლა. кай, მოდი აქ დავიდეთ. პრიმო, ფიუჟენ პრიმო, კოლავორენჩი, ძლიუს ერთი ფიუჟენი იყოს. ეგ ის პრიმოა ძალიან კარგია. კოლტზე წავიდეთ, ეხა უკვე ჯემები მგონი არ მჭირდება დიდათ. თითქოს მაინც მოახერხე მაგის ჯემები შონას. იხ, ოხ, ჩიმიკა. ჰილინგი მაკრიუ ჩემი კაზა შეიძლება გადაურჩე გადაურჩი ოპა იმირო და მიგდო кай იქნებოდა кай მოდი ეს მოხსნათ ო ძალიან ცუდადაა საქმე და ზონა ძალიან იხურება ეხლა საჩევდივარ საერთოდ ნახე და მომიწევ შესვლა კიდევ ერთი უფასო ხო არ გამომეყენებინა გონი ცუდი არ იქნებოდა ემირო დააგდოს ახლა кай იქნება. ოჰ, მადლობთ. მადლობა იმისთვის. აი ქნა ვიდგე ახლა და ეგ არის. შვენიერი ზონა ფულის მაგ შემდეგისთვის. ამოვიხილებით. კიდე პემი ახლა სულ ერთი იქნება თუ არა. მოდი ვიზარდი იყოს რაღაცა ფელს მომწევს кайია. ტურენტი დავიყენოთ. ტურენტი, ჰილინგი, ყველაფერი მაქვს უბრალოდ რომ აქ ვიცხოვრო. კიდევ ერთი ტურენტი. შენი კიდე ვიზარდი ავიღოთ. კიდე რაღაცა ფელი და აჰა, ბომბის გვაქვს. ანკი მოდი რა პრობლემაა დანკო. ყველანაირი არანაირი პრობლემები. ეგ არის. ო, кайია, кайია. მესამეზე, მაგრამ ერთი კოინი მაკდება. მე ხატავები რა ერთი კოინი. აი ის უნდა მოხსნათ. кайია, ძალიან მალე მოხსენით. ეგ არის ბარბარიან კინგიც გვაქვს. აუ ძალიან აწყობილი მაქვს ხორება. მოდი ის დავანგრიოთ. ფულს შევით და ჯემებსაც. ეგ არის. აუ ეს მოხსნა ხა? ოპა, მაგრამ ის მიშის გონი ხელს. არ მოვას. იგი? ეგ არის? ეგ არის? მე 4 ადგილი, რაღაცნაირი ძალიან გაჭირებული თამაში მიდის, მაგრამ ძალიან სერიოზულად მიუძრები რა. ხუთს მაგათ ვინარჩუნებ. ოახ. ამას შეიძლება ჩემი პირმეც მეშინია შეიძლება. ის უნდა გეშინოდეს. ოა, ჩემი ისეთი მაგარი ვარ. თურმე ჯამაგარი ყოფილა. ტოპოთში გავძივერი. რა იმუნივე. ოპა, წავიდა. წამოვიღოთ ბევრი ხუთი გვინდა. ბარბარიან კინგი მინდა ერთი მაინც, ხარო? ცოტა უფრო წინ გავიწევთ, მაგრამ არა, რეირი არის და ო! ვიზარდი. ბოლოს ორი ჩალი გავხსენი ალბათ, ამას ვიზარდი მომდებაო, იფიქრა.
Opa, ეგ არის ფული და კოლტი, კაი ამბავია. ოუ, ოუ, აი ეს მოწონს ხოლმე. ახალ მაპზე რო გადადიხარ, ამ ეს უცებ აგროვებ. ეხლა ის კოლტის მისია რომ აქ დრაკონი მოკალეო. დრაკონი სადგიშობო? არ არის დრაკონი საერთოდ მაპზე. აა, კაი იყოს, ბოი იყოს, მოდი. შელის მეორაჯობია, ხა ბოწამეღო. რობო აი ეს იზობს, ამას მალე მოხსნის. ერთად მოში ხსნის, კაია. მოდი ეს გადავანგრიოთ, თორე ტვინს ამიღებს ეგო. აი ესე, ჩემთვის იქნება ამ ტერიტორიაზე. ისე ბო იყოს, ხუთი ახლა უცებ. ოპორო, ხა ისე დავირბინოთ, ბომბების დაალაგა, გენიალურად. ისე ბო, წავიდა, აუ აქ გრეგი კა იქნებოდა ახლა. იმედია ხა მომივა. ან მე ისე რა იყოს გრეგი კა. მე ბისმერია ჯობები, ბისმერი კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ფულის პრობლემები გვაქვს. სუდნო შეინიშნება ფულის პრობლემები. ისე გრეგი, უცებიზავთ. აუ ის ჰილერი ეპიკი ძალიან მაგარი რაღაცაა. აგერამ ძალიან ფული საშველია მგონი. ვიზარდი იყოს მოდი. დაგვიგდო ორი სფელი შეგვიძლია ვატაროთ ახლა. ვიზარდი ეგა კლასიკს რა. ორი ძალა შეგვიძლია ერთად კონდეს ხოლმე და შევინახოთ რა მეორე რაღაცა გვარიანტი. წავიდა მის მეოთხე ზავს ნათაფინ უნდა გავიდე თორე. აო ჰოგრაიდერი უნდა მიიღო და ბევრად კარგი იქნებოდა. ჰოგრაიდერი წამო მეღო ხოლმე. იქნებოდა იდეალური. ვა. უკრა ხტიბაო. წესით. ო მაგრამ თუ ხსნის, ვიჭედები რაღაც ადგილებში ეძა. რაღაც ვერ ჭედებში ვარ. აუ მიბჩიშა, მიბჩიშ ტექნოლოგიები შემწინავდე მომდი. ოპა ის. რატო ჭედება? პინგი აშკარად. პინგი უბრალოდ არ გვიჩენს ის რაღაც Wi-Fi-ის მაჩვენებელი. რავლი ვით, მაგრამ პინგი არის აშკარად ეხა. ძალიან ერთ ადგილზე ვქსავთ მომენტებში. მაგრამ ხუშა როა შეიძლება? შეიძლება არ გამოვიცხოთ. არ გამოვიცხოთ ეგ ამბავი რა. არ ის მაგის ამორიცხო. მოდი აქეთ ჩამოვირბინეთ. ხუთზე გაგვიხსნა. აი რაღაცა ის გვინდა რა, მეტი ძალა გვინდა, თუ არ ვიცი რა გვინდა. მაგრამ რაღაცა გვინდა რა. რაღაცა აშკარად გვინდა. ხე გვინდა, ხე აი ის გვინდა. ეს ხეც გვინდა. ისინი ავიღეთ, ჩამოვიდეთ ისე დაბლა. ჰოგრაიდერი იქნებოდა ძალიან კარგი რომ ამიღო მაშინ ვიზარდის მაგივრად. ეხლა სტრაფ-სტრაფად ვირბენდი უცებ და ყველაფერს მოვაგვარებდი, მაგრამ აი თავის დროზე რომ მოგაფიქდეს 100 წლის მერე კი აღარ მუშაობს. თავის დროზე თუ არ მოგა, აი ჰოგრაიდერი ბაბუ. ალუფანჯუ ტროი. მომეცი ჩანსი, შეცდომები. ამ რა ხდება? აუ ჩემ მეთქი ჩემ ბომბად, ჩემ ბომბარი. სხვისი ბომბა იყო. მაგა ჩემთვის იყო. სხვისი ბომბა იყო ჩემთვის, აი ეს. მაინც ჩემი თავი მაინც გამოიჩნდა აგადგიში. სად მიდიხა შენ არ გაგიჩვევ? აუ მაქსიმალურად გავაჩერე. კაი, ტოპ 3 გვაქვს, მოდი ვიზარდა დავასრულოთ. კაი, აქეთ გამოვიწიეთ. გონი ჯობია ცენტრისკენ წავიდე, იმიტომ რომ ერთი წუთი არც ისე ბევრი დროა და არც ისე სუსტი გუნდი მყავს, რომ რაღაც ცენტრში ვერაფერი ვერ უქნას ამ ბავშვს. სფელიც მაგ. აი გონი აი ეს უნდა მოხსნა ხა მე აი ეს კაცი. აი ეს კაცი ჩემი მოსახსნელია აშკარად. ეს ჯემები ჩემი ასაღებია. ეს ვიღაცა ჩემი მოსახსნელია, ეს ჯემებიც ისევ ჩემია. ეს აკსაყელელია ჩემი. ნამდვილი საქმე მქონია რა. ნამდვილი საქმე ამიგროვდა. ეს ხე რა თქმა უნდა. ჩემი ასაღებია ეს ვიღაცეებს და ჩემთვის ჩამოფრინდნენ. 15 რომ მაგ სირბილი ახლა დაუმოგამეთ. შემეძლიათ ელი ცხოვრება ვირბინო. უბრალოდ ხილი მაგ ძალიან დაბალი. პემი არ არის ხო? პემი რო ყოფილიყო. კაი იქნებოდა. მაგრამ არ არისო. კაი. აი, რა პრობლემა? ოპა. ოპა, სად მოდიხარ? ეე, ძმა, ესენია, ჩემია. ეე, 17 რომ მაგ თელი ცხოვრება რო დავბივარ. მაგაზე რა სიტყვით? კონკრე, ვა! ვა! ვის დაიყარა ვერ დავმოღამე, მაგრამ გონი მე დამაყარა და 4-ი დავშით. აუ, ის მეოთხეზე გავიდი. ნო, დღეს მეოთხეზე ვარ, რაღაც ეგეთი ამოვიყდება. და მეხუთე თვიკი, ვინს რუკი? ვინს ორი? ეპიკი გვინდა რა, ეპი 5-ი რა გვიგდა ხა? არა, ოპაც. აი, ეს არის кай რა, ახალ მაპზე გადადიხარ უცებ. ახი, გეგებს 600 უნდა. რეირჩესთვის. გონი მივახცევ მაგ რეირჩეს. წესით ახლა მარტივად. ხო, ნახეთ შეშთების ფასები რო შეიცვალა? შეშთებში შეგვიცვალეს ფასები. ადრე ხო, ტანკი ნახე ასეთებს. ესე იგი, ადრე იყო რაღაცა 2500 ღირდა 1 წალი რაღაცა ეგრე. მოკეთ.
ერთი ღირს 2000 და ხუთის 10000. ანუ არანაირი განსხვავება აღარა, ადრე იყო მაგალითად 3 თუ 6 რო იყიდიდი, უფრო იაფი იყო და ეგეთენობები და ეხლა აღარ არის რა, ჩაოლებრივად ან ერთს ყიდულობ, ან პიტაპი ხუთს ყიდულობ, ეგეთი ვარიანტია. ერთი და იგივე ფასი აქვს ერთსაც და ხუთსაც, ანუ ფასდაკლება აღარ არის. ბევრს თუ იყიდი, უფრო ნაკლებში იყიდი, ეგეთი ვარიანტი აღარ არის. ამიტომაც ამოვიღოთ 5 იყოს, არ მინდოდა 5. მე მეინჩი იყიდი. ორი წელი მჭირდებოდა რეალურად. ოპა, Monster Petty, ეს რა არის? ო, რამაგარი რაღაცა. რო გამოდიხა ის Monster Petty, Petty მოყვება, Petty ყავშენი? ეს მაინდა მეინც აი ყველაფერს და არტყა იმის გარდა ჭირდებოდა მაგაზეს. ჩემ Petty-ა ბიზის იქით იმის Petty-ს. აჰა, ჯარისკაცი Petty ყავს. ო, იმას ტანკი ყავს. აუ, თან მაგის მაგით უნდა იფიქრო რა. რო ხსნი იმას, თან Petty-ს მიხედვით უნდა გახსნა. მარტო პერსონაჟის მიხედვით არა. შეიძლება გარისკო და რაღაც კაი Petty თუ არის. არა, მოდი მე ივისი გამოვშოთ ისე. ისე. რაღაც. აა, მოდი პრიმო იყოს, დავიწყოს პრიმოთი, იმიტომ რომ მანდ ეხა პემი მექნება, არ მექნება, მანდ დიდათ არაფერს ვლილა. რასაც ვამღამე პემს დისკოს ეგრეა. ჩამოდით აბალა ის მოხსნე მინდოთ არ უნდა რაი. ნეტა შემილეს, ჩემი დიდი არმია მყავდეს, ქათამა მოგვიწია. რა პრობლემა, მესე ჩამოვიაროთ. მოდი რამე ეპიკი ხო არ გაგვიხსნა. აი ისიქით. პიდაპი ეპიკი გავიხსნათ. აა, რიყოს ბარბარიან კინგი. მე რა, ისე პირველობა შევძლებ, აი ესეთი რაღაცა ჩავიტარო რა, ეპიკების ახსნები და გასაღებების ქენევა გიჟი, შეგვიძლია პირველობას მივახციოთ მაგით? ოპა, ოპა, სხვისი არმია. მე ბომბი მაქვს ამაგიეროთ. პრუ, გიგონო მაი, უფრო მაგარი ყავი. ეგრე არ არის რა. რო კლავთა უბრალოდ უკდება, შემიანი არ ხდება. როიალ კინგივით არ არის ეს მოუდი. თავიდან მეთქი ეგეთი ვარიანტი ხო არ არის თქო, მაგრამ ეშკარს არ არის ვარიანტი. ოპა. ექსეს მელებს ლომოდ გიყრის, გათამა. ის დავაგდოთ და პიტაპი მიოხსნათ. რაღაცნაირად იჭედება სერულში. ეურიოზული გაბაგულობა. მაგრამ მე 7-ზე ვარ თან, აი ძალიან ცუდად მაქვს საქმე რა. 7-ზე ყოფნა კარგი, ნამდვილად არის. პიტაპი ფუჟენი ხوار გავხსნა, ეხა მაგას ფიქრობ. მოდი ჯერ ეს გავხსნათ, ჰოგრაიდერი იყოს და ეხა ფუჟენი გავხსნათ. როგორ რაღაცნაირად პირველობისკენ დავიძრა. რაღაც ისეთი მაიმუნობა ჩავატარო. ჰოგრაიდერი პიტაპი, მოდი პემი იყოს. ემის ფიუჟენი დავიგდოთ პიდაპი. ესე, ისინი მოხსნათ. გული ავიღოთ და ცენტრისკენ პიდაპი. შევარდით. გიჟვით. აი ესე. პემი დაუგდი ამას. გული გვაქვს. ყუთი არ გვაქვს. ახლა პერიგით ამბავი რა. ოპა. აი ხუკვე გვაქვს. მაიკი. აი აქ გვინდა ახლა დიდი ვიღაცეები. რომ ბევრი ფული, ბევრი ფულები ვაკეთოთ. აი ახაც დავაგდეთ მაიკი. ოპა. ო, სუპერ ჰილინგში ვარ. მე ივისი შემთხვევით ავიღე. ო, მაიკი შვება, მაიკი შვება მაგას. კაია, კაია. შენ ბუში, და მოდი. ფული არ მაქვს, ყველა დავდექი. ფული გვინდა. ვაუ, ფული! ფული გვინდა და პიტაპი რამდენია თან. აიო, ფერმიდან და ვა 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 ის არ გაქრეს. ო, მივასწარ, მივასწარ. ესა იყო. მაიკის ფიუჟენზე რა სიტყვი? ვიცი ვერაფერს. იმიტომ რა ცარაფერი შეგიძლია? ო, კრაიტერებო, ცი! პირველზე ვართ. თო თავი ის პირველობა შევინაჩუნოთ. არა, უკვე მეორეზე ვარ. ვინარჩუნე. ვახცი, ისე მალე შევინაჩუნე. ოპ, ბარო, ბარო, ვა, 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 აქ რა ხდება? ჩხუბობ ფიჭე, მე რატო ჩხუბობ? ე, რატო დავიდგეთ? აქ რა ხდება? ვინ მოკალი შემთხვევით? მაო, მართლა არ მინდოდა. აუ, ჩი, მე კაი თუმდომებოდი. ვა, აქ რა ხდება? ქათამი ხوار დავაგდე. ვა, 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 არ ამიგაბეთო, ჩემთან შემიძოლება. იმიტომ რომ პირველობა ჩემ ხელს არის. ყვილოთ არ გადავყარეთ რა ისინი გასაღებები. არა, არ გადამიყრი გასაღებები. იმიტომ რომ პირველობა მივიღეთ და მეორე ყუთი. თუ არა პირველ ადგილს პლუს 5 ხო? ო, სერიოზული ამბავი და მე პლუს 2 ვინსტრიქის გამო. ო, უფრო რამდენი ყუთია? აა, 4 წლის გამო. გადასვლა მაინც თუ შეული, ჯერ არა შევაფასებ მაგას. მე და კაია და აკიტო.
აქ მაინც რამე ციგნების ვერ რა? Game mode? ეს კი პირველად ვთამაშე მან game mode-ზე და აშინაო. ოპა. ო! დამიბრუნე საჩუქარი. ეს რა არის? გასაღები, რა გასაღები, რის გასაღები რა არის საერთოდ? რაღაცნაირად მუშაობს. კრატო დაიყარა ეს ორი ქოვინი რა, პირველად უცნაური ამბავია. ეთქება, აი რაღაცები, ხა დაუმოყო მე რაღაცები რო არსებობს. აა და მაქინა შეიძლება ქოინები იპოვო? თუმენ, აუ რამდენი ქოინი ვიპოვე? ეს ნახე რა გიშობა რა, აურები იყრება თურმე. თურმე აქ მილიარდები შეგილე გახდი და არ ვიცოდი რა, მილიარდი გამოვტო, ხელიდან გამივარე და ფაქტიურად მილიარდი. თუმე მილიარდები ვარ და არ მეუბნები. ანაირად როგორ ხდება ეს ასწავლ. ტრეიდერები და აუ არა ეს ესეც პიროვნება მინდა რა, ტრეიდერი რო არის, მინდა რომ პიროვნება ჩემი იყოს. ყველა ვარიანტი ჩემი უნდა იყოს პიროვნება რა, როცა ტრეიდერი მაქვს. პიდაპი ვიჟენი ხوار გავხსნა. პირველივე შანსზე. ოპა, ა ტრეიდ, ა ძმა, ჰ ჩემია, უთხავ. ვიჟენი. ოუ, მაგერსი უპრესულელო და ხა შენ, იმიტომ რომ ეს ტირაკაცი ხდება. გაიქცა უშაი. ეს რა მომძიებს. მეცი გორენტი ოშკერეთ. შელი იყო მგონი ყველაზე კარგი გადაწყვეტილება მაქედან რა. აუ ისე ყველაზე კარგი იქნებოდა რენდომზე რომ მიკლიკა და მე ნახე იქნება სხვა შემოთავაზებები იყო უკეთესი. მაგრამ მე ვეღარ მოვაფიქრდა. თან ბევის იყო საჩქარო იყო ეგ ამბავი. ეს ნახე რეები და ითრიეს იმათმა. გაისინი რო აქვს ბეჭდები სადიშო ბეჭდების ბძალებლები არია თუ რა ხდება. როგორ მოახერხეს ექსიგიჟე. სადიშო ბეჭედის მაუ. შენ გაქვს ბეჭედი? აი ბეჭედო, დაიდოს ბეჭედი. ბეჭედი დაიდოს ბიჭი. ვა. მიდი, მიიბინეკა, ოგრეიდერი ვქო. ბრო, ოგრეიდერი ვა, ბრო. დავით, არ მინდა თქვენი ბეჭედი, როცა ტრეიდერი მყავს. მაგ ბეჭედს ისე დავათრიდებთ, რომ ერენახე თქვენ. ბეჭედი, აუ 200 აქვს, ეგ ბეჭედი ეხმარება აშკარად მაგაში, რომ მილიარდერი გახდეს, ხო? ჩეთერობები რო ისე. ეგ ამბავია. ახლა ტანკს ვუშორეთ. ა, ტანკი მისია? ტანკია ისა, დრაკონის მაგივრად? შეიძლება ეგარი. ეე, ჩემი ტანკი იყო ძმა, ჩემ ტანკს ხელი აფენჩი და იმედია მე ჩამიტოლე ეგ ტანკი. მაგრამ არა, მგონი ჩემი ჩათული. ჩემი ტანკს აფენჩი ეხები. ეზე ბევრი ჯემი კი, შემთხვევით კი არ მაქვს. ბევრი ეზული პიროვნება ვარ. ეგრე მარტივად ნუ მიყურებ. მე ჩემი მოხედავ და მე ნახე. ოპა, კიდე დაიჭია ვიღაცამ ბეჭედი. სადი შოვება ეს ბეჭდები? სადი ნახო. ვაუშ. აუშენ ჩავიდა. ვა, ის ჩემია. ჩემი ჩემე გამიორდა ჯიპიდან ძმა. ამ მომეყარა ეგ ჯემები შემთხვევით. ე, აუით. კი არ ვიტყვი. რაც მინდა ეგეთი ყვილი. ჰოგრეიდერებში ვყრიზა მგონი სამბერ ჰოგრეიდერი მაქვს. ლომოთ უნდა ვირბინო რა. ვა, ვა, ის ჩემია. ვა, ვა, ის ჩემი. დამიყევა ის. ე, ტანკი რას მიკეთებ? 100 მაქვს თითქმის. მე 5-ზე ვარ 100-ით. საერთშოულობ, საერთშოულობ ამ მილიარდებს. მე ვინ არის ოგრაიდერი? მყავ 900 ცალი. რანაირად უნდა მეწიო აზიარო. დავიდა, აკვაკეთებ ფულს. ეს არის ჩვენი ფულის გასაკეთებელი ადგილი. აკეთებ ლომად ფულს, კერა ჯეიმს რა ყოლაფს. ყოლაფს. აი, ბეჭედი მე არ მაქვს მარტო. ბეჭედი რომ მქონდეს, გავი გონი ისკენებოდი ვიღაც გიჟი გატეულ. გინდათ? ოპო. სად არის ბეჭედი? დიშოვება, ვინმე ნამი კომენტარი. უბიხანას ორი ბეჭედი აქვს. ერთი წი არ მაქვს. იქ თუ მაქვს. იქე მაქვს ბეჭედი რა არ ვიცი. აი მარჯვი ხატია რაღაც ბეჭედი. წავიდა, წავიდა. ამაცალე? ბეჭედი დაიდოს. ბიჭო, ბეჭედი დაიდოს. ბიჭო. ერიე. ნაო ბეჭედი რა მქონდა? 30 და 26-იო, ბრამხელავ ინსტრიკები აქვს. სუ ბეჭდები დაძიან თუ რა უბედურება. დავიდა ბეჭედი. ბიგი იყო რაღაცა. ოპა, 6 ქათამი რეზულია შევწოთ გიჟივით. არა, გაიშვენი აბა ერთი. აბა ერთი რა ხდება? შუ. შო, შვიდინიტა, გადავიყვანთ ხო პირდაპირ. არა, გადაო. 3 ნიტაც კი ამქონდა გუნდიში. კოლტ მე გადავები. არ არის ძმაო ის, არცა დიშოვება, გამანდები თავი რა. უკან შემიძლია დავბრუნდე?
ძველზე შემიძლია თამაში, აი ესო აი ქუი თამაში თუ შეიძლება, დრაკონი მყავს მოსაკვლელი, არა, არ მაგაში. რეიდ ჩესტი. ბევრი უნდა იყოს რაღაც. აა, უფ. ესე გადასაყვანი იქნება წესით. არც ის რა ფიქსელი ვერ მყავთ. ესე გახსენდა, ბეჭედი ვაქვს, იო. 3-5 დარჩი გასახსნელი. რამოდენიმე წამი რაცაცებულიო, უკვე მილიარდელი ვარ. 40 ჯემი მაქვს. იმიტომ რომ ტრეიდერი მყავს, მე ვისი ყავს და გობლინებია და გობლინებში ტრეიდერი უკვე ავტომატური მოგება არის რა. სერიოზული ამბავია. 70 კოინი მაქვს, ეხა დავაკვირდი, შემელია საერთოდ აღარ ვიარებ, რომ კოინებზე აღარ მჭირდება ფაქტიურად. აღარ მჭირდება იმისთვის, რომ მეტი ჯემი მივიღო. მეტი კოინი იმისთვის, რომ მეტი ჯემი მქონდეს. ოპა, ეხა მჭირდება მე რაღაც დემეჯის ამბები რა. ოპა. ოპა, ის არ უნდა გავუშვათ. ეგ ჩვენი უნდა გახდეს. ხო, შეშებული ყო თელი ცხოვრება მანდ. ტრეიდერი მინდა კიდევ ერთი, ეგ არის. შენი რაც, აი რაც მომინდა, ის დაიდო. რაც ალიან кай ამბავი. კიდევ ერთი ტრეიდერი, აუ, ვარ გადავ. ეხლა ტრეიდერის ვიუში მიყავს და გობლინის გახსნის საშუალება მაქვს. გობლინია, აუ, ვარ გადავ. ჩაცხობილი თითქოს მე რე გავახმოვანი ეს ვიდეო, ისე დაინოთხა ყველაფერი, თითქოს გადაღებული მაქვს. ეხლა ვახმოვანებ. ეგრე ხო არა, არ მეგონია. დალაიქეთ ხო? ავიდეთ 10000 ლაიქზე, რომ გავგზავნოთ კვადრასტარის ვიდეოები ხშირ-ხშირად და დაიდოს. თუ გინდათ ეგრე იყოს, ლაიქები გამოუშვით და დისკორდზე შემოდით, კვადრასტარის როლი გვაქვს და მალე სერვერზე კვადრასტარი ჩატვირთენ სერვერზე ჯებრაულს ჩატვირთენ და დავაყენო. რაღაც ისე რომ ძალიან მაგათ იყოს ყველაფერი დაალაგებული გუნდი სპონსორ და რაღაცები რომ კარგად იყოს და ეს კვადრასტარსაც მიხვიდაოთ. მოგეს ყველაფერი მაგათ იქნება დისკორდზე შემოიარეთ. თქვენ რო იაქტიურებ დისკორდზე, უფრო მეტი და მეტი მაგარი რაღაცები გაკეთდება ხოლმე მე. ოპ. ამიტომაც თქვენ აქტიურობაზეა დამოკიდებული, დისკორდი კარგი იქნება, ცუდი იქნება, თუ როგორი იქნება. ესე იგი, ფული გვაქვს, ჯემები ცოტა, გვიჭირს ჯემებში, ცოტა. ცოტა არაფერი ჯემში. ოპა, ეხი დავიწიეთ. ჯეჯები თავი არმის პრობლემა თითქოს არ მაქვს რა, მაინც თითქოს კაი ჯარი მყავს. აკაცნაირეთ. აი ერთი გობლინი რომ შემოხვედრე ხა გობლინის ფიუჟენი გამეკეთებინა. აქ რა ხდება? რა ხდება ბიჭები, ატა ჩხუბობთ? ჯავერი დავალაგეთ რა სიტუაცია. პირველობა გვიჭირავს თამაშის დაწყებიდანვე და ძალიან მაგარია, მაგრამ შანსი ძალიან აი მეორეზე ზამარტიო შეგვიძლია გადასვლა. ამიტომაც ცოტა სახიფათო სიტუაციებია რა. ოპა. აი მე რა ხდება ჩემიკენ? გახდება ჩემიკენ მე გავიგი. ვინ ვიცით? რა მოხდა ეხლა? ბევრი არ ვიყავით, თითქოს უფრო მეტი ვიყავით, ხო? აი მე რა ხდება ჩი? ოხ, სამასი თავ ვიღაცა. მეურეზე მაინც დაურჩი. კიდევ კარგი, გონი საერთოდ ვაგებდი და მეხუთეზე გადავდიოდი. ვაი, მიგ ჯემები დაიყარა ვიღაც. კაი, არა ვიცი, მეორედ შევინდაჩუდეთ. ეს რა იყო? კინაღა მეხუთეზე შევარდი. ვაჩი, მე მეორე ადგილი. კაია, ვინსტრიკი გვინარჩუნებთ 6 ცალი კლიკი. აჩან კაი ამბე ვიქნება. აბა. ოპ, შელი. ბაღაცნიეთ. აქტიურად ასე თამაშო ხომ თითქოს სუის ვარდება. შელი, ოო, 1-იც და კლასიკ შელი გვეყოლება. 6000 კოინი ჩავიგებით. ბარბარიან კინგი არ მინდა. სუპერ ეპიკების გუნდი მიყავს უბრალოდ. არჩერკვინი, ბარბარიან კინგი და ვიჩი. სუ ეპიკები ვართ რა. ასე ან მაგარი ამბავი მგონი. შანსები გვაქვს რომ მოვიგოთ ესეც. აა, პირველი არა ეპიკი გუნჩი. აუ, რეროლი რომ მოხს მოვიწება, გამოვიყენო ერთხელ მაინც არ შეიძლება. ოპ, ოგი და გამოგოდგება. აი top 5 გვაქვს. მეტი გვინდა. 6 მოთამაშია სული. ვიღაცა გიჟივით დარბის და ანადგურებს ხალხს ესე იგი. აი უკვე საშიში ამბავი გვაქვს. ვიღაცა გიჟი დარბის. სადარინეთა შეიძლება ეს იყოს ნაითის მფლობელი. იგი შეიძლება თავის უკვე. ო ვო ვო. იქ არის ბზოლა? რა მოიძებს მაშინ მაქინაკაც? რა თქვინე ბზოლებში? ო, ისი ბზის. არ ვიცი თუ ინარი ის გიჟი გადარეული. რომ გავარკვევ ერთხელ. ბაგზე არ იქნება. ოპ, ტოპოტში შევიპარე. აა ბოდიში არ მინდოდა. მინდოდა. ის კიდე გამშებო მაგთა ჰოგრაიდერ ამუშავდი ბრო, დაუვაწექი და კიდე. ტოპ სამში ვარ, აბა ის
წვიდანით. ეს ვინიყო? პოჯიში აღარ შემოვალოთ სამში და მიშიაკედა. ვაუ, ტოპე, აუ, გადა, ტოპებში ვარ. მომკალეთ, აღარ მინდა. აღარ მჭირდება რა. ტოპ 5. ვაკეთ. სუ 5 არის დარჩენილი, მგონი და მაგითო. ტოპ 5-ში აღასნიერში გავძარჩი და ისე შევძე. ვიღაცა რო არ მოეკლა. აი რა მგონი ტოპ 5-ში ოპტიკავე. აგემ შევახცი. მარცხენ ვიღაცა მოკლეს რა. ნიშანიც არის მაგის. 4-ში შევედი. ვინ მოხოცა ყველა? გუდმა ორი კაცი. აი ერთი მე მოკალი, გუდმა ორი მოკლა. მე 3-ზე გავიდე გუდი. სკიბიდი ლეო. ო მეორეზე გავიდა და მაგან ერთი და პირველზე მის გავიდი კიდე ორი მოკალ. მოკეთ სუპრელობები ქონდა ამ რაუნდში და 4-ში იგივე შემწველით. სერიოზული ამბავია. აბა. ოპა. ოუ, ხუაგოდო, პროცალი არა ცოტა. საერთოდ. შენიერია. რაღაც ახალი წორ გაგვიხსნა. არა, მაგრამ ახლოს ვართ გასაღებებთან. ოუ, ოუ, ისიც კაი ამბავი მიდის. აკაც ოუ, ბილეთი. Вот я вам дал слово. Там где-то видео, лайки, бергать, чекать, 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 ч